საქართველოს прокуратурам ზურაბადეიშვილის დაკავებისა და საქართველოში ექსტრადირების მიზნით გერმანიისა და ბელგიის კომპეტენტურ უწყებებს მიმართა. მიზეზი ადეიშვილის ვიზიტია გერმანიის ბუნდესტაგში და მისი შეხვედრები ევროკომისიაში. ამასთან საქართველოს მთავრობის განცხადებას იმის შესახებ, რომ უკრაინის ხელისუფლება გადახედავს გადაწყვეტილებებს, რომელიც ეწინააღმდეგება მეგობრულ სულისკვეთებას და გადასცემს საქართველოს იმ დანაშაულებს, რომლებიც უკრაინის ხელისუფლებაში მაღალ თანამდებობებს იკავებენ. უკრაინის რადას ფრაქცია ხალხის მსახურის თავმჯდომარე დავით არახამი ეხმაურება და ურთიერთობის ნორმალიზებისთვის საკუთარ პირობებს აყენებს. ამასთან საკითხს სოციალურ ქსელში გამოეხმაურა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. უკრაინის მთავრობის მიერ ქართველი კრიმინალის შეფარება და გენერალური პროკურორის მრჩევლა დანიშნა, ასევე ადეიშვილის ბოლოდროინდელი ოფიციალური შეხვედრები გერმანიასა და ევროკავშირის სახელისუფლებო ინსტიტუციებში არასწორ სიგნალებს გვიგზავნის, რომლებიც ძირს უთხრის დემოკრატიული სრულებისკენ მიმართულ საერთაშორისო თანამშრომლობას, წერს პაპუაშვილი. თეონა ხუბულავა განავრცობს თემას ახლა მოამპის პირდაპირ ეთერში. თეონა, გისმენთ. მიუხედავად იმისა, რომ პროკურატურის მიმართვაში და განცხადებაში, რომელთაც ის მიმართავს ბელგიის და გერმანიის ძალოვან უწყებებს, არ არის დაკონკრეტებული დეტალები, რა თქმა უნდა, საფუძვლიანად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ სწორედ მის მაღალი დონის შეხვედრებზე გამოჩენას გულისხმობს ზურაბადეიშვილს უკავშირდება ის მიმართვა, რომელთაც ისინი სთხოვენ თანამშრომლობას ძალოვან უწყებას იმისათვის, რომ მოხდეს მისი დაკავება შემდგომი ექსტრადირებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ზურაბადეიშვილი უკვე არაერთი წელია წითელი ცირკულარით არიძებნება, ანუ საერთაშორისო ძებნა მას ზიარ არის გამოცხადებული, ამის მიუხედავად ქართულ მხარეს, რადგან მას აქვს ის განაჩენები, რომელიც სასამართლოების მიერ არის გამოტანილი წლების განმავლობაში, აქვს ბერკეტი, რომ მიმართოს ნებისმიერ ქვეყანას, თუ კი არსებობს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ქვეყნებში შესაძლოა იყოს ზურაბადეიშვილი. შესაბამისად, ეს ბერკეტი ახლა აქვს პროკურატურას. მის მუდმივ სამყოფელს უკრაინას კი წლების განმავლობაში, ისედაც არაერთხელ აქვს მიმართული უკრაინისთვის ქართულ მხარეს. და იცით, რომ გასული კვირის შემდეგ აქტიურად არის მოწოდებები იმასთან დაკავშირებით, რომ ის პირები, ყოფილი მაღალჩინოსნები, რომლებიც ახლა უკრაინაში მაღალ თანამდებობებზე არიან, მათ შორის მათთან დაკავშირებით არის სამართლებრივი მდგომარეობა საქართველოში. ქართული მხარე ითხოვს, რომ უკრაინამაც ითანამშრომლოს საქართველოსთან, და სწორედ აი ამას უკავშირდება უკვე დავით არახამიას მიერ გავრცელებული განცხადება. მე შეგახსენებთ, რომ დავით არახამია არის უკრაინის მართველი პარტიის საპარლამენტო ფრაქციის თავმჯდომარე და მან განმარტა პირველ რიგში განაცხადა, რომ ეს ასე არ მოხდება, ანუ უარი განაცხადა სახელმწიფოს ამ განცხადებასთან დაკავშირებით და ერთგვარი ულტიმატუმიც დააყენა. ეს იგულისხმება, რომ იმისათვის, ციტირებ მის სიტყვებს, რომ ურთიერთობის ნორმალიზება მოხდეს, პირველ რიგში უნდა მოხდეს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება, როგორც უკრაინის მოქალაქის და უკრაინისთვის გადაცემა. ამას ბუნებრივია ეხმაურება უკვე ქართული მხარე. პრემიერ-მინისტრმა განმარტა, რომ ითვალისწინებენ მდგომარეობას, რა მდგომარეობაშიც არის ახლა უკრაინა. შესაბამისად, დავით არახამიასთან რაიმე ტიპის პოლემიკაში შესვლისაგან თავს იკავებენ, იხსენებენ ასევე პრეისტორიას ურთიერთობის უკრაინასთან, ამ განსაკუთრებით ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში. და მე კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ შალვა პაპუაშვილმა პარლამენტის თავმჯდომარემ გავრცელა განცხადება, სადაც ის კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმ გარემოებებს, თუ რატომ გახდა ზურაბადეიშვილის მაღალი დონის შეხვედრებზე გამოჩენა ხელისუფლების მხრიდან აღშფოთების მიზეზი, რატომ გმობს დღეს ქართული მხარე ამას და რა საქმეები არსებობს მის წინააღმდეგ. და შესაბამისად, ის ერთი მხრივ მიმართავს ცხადია უკრაინა, სადაც ზურაბადეიშვილის გარდა ასევე იმყოფებიან სხვა ყოფილი მაღალჩინოსნები და მიმართავს ასევე ევროპულ სტრუქტურებს, სადაც ამბობს, რომ გაუგებარია, თუ რაზე შეიძლება იყოს კომუნიკაცია ზურაბადეიშვილთან, რა ფორმატში შეიძლება ის იღებდეს მონაწილეობას, თუ კი დემოკრატიული და სამართლებრივი პრინციპები ამ ქვეყნებისთვის არის მნიშვნელოვანი იმ ფონზე, როდესაც მის სახელს საკმაოდ მძიმე საქმეები უკავშირდება საქართველოში. ეს არის დამოკიდებულება, რომელსაც აჩვენებს კონკრეტულად ეს წარმომადგენელი უკრაინის ხელისუფლების, რაც ძალიან დასანანია, ძალიან სამწუხაროა. ეს არის 600-ზე მეტი მხარდაჭერილი აქტი, რეზოლუციები და სხვა დოკუმენტები, სხვა გადაწყვეტილებები. ეს არის ძალიან ფართო ჰუმანიტარული დახმარება. როდესაც ასეთ ფონზე კეთდება ასეთი გაუგებარი განცხადებები, ეს ამყარებს ჩვენს რწმენას იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცები არ ხდება ისე, როგორც უნდა ხდებოდეს. თუმცა უკრაინა დღეს არის ძალიან ძიმე ვითარებაში, უკრაინელი ხალხი არის ომის მდგომარეობაში, ძალიან ძიმე მდგომარეობა უკრაინაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ პირველ რიგში პატივცემთ, რა თქმა უნდა, უკრაინელ ხალხსა შესაბამისად არ ვაპირებთ არახამიასთან თუ სხვა პოლიტიკოსებთან პოლემიკაში შესვლას. როდესაც ხდებოდა საქართველოდან უკრაინის ელჩის გაწვევა, აბსოლუტურად გაუგებარი იყო ეს გადაწყვეტილება. როდესაც პრაქტიკულად გააძევეს ჩვენი ელჩი უკრაინიდან,
сабаби иго титкос момогда мдгомареобаши Михаил Саакашвили схопна, хо, но дрес Гемилис Могрелицки агар арис укве эс сабаби, хо, шагахсенебт ганцхадебебс меоре пронтан дакавширебит, хо, подолиакистани ловиста схвебис ганцхадебс шагахсенебт имац ром цебнилеби тамнашавеби дрес Украинаши плавац икавебен агал танамдебебс. Раткуманда эс арше саткуйсеба и мегабол уртиертобебс, историю мегабол уртиертобебс, ромлебис арсебобс Украинаны да картул халхеб шорис, чунки де вархлому Соответственно, Украина схвалила сплебас, мы его не сетика дать споделяем, но мы ведь схвалили шеутскопс, а историю мегапробиски идею промедат. Кармабас, да, халсар шеутскопс перекид, халхебис, кернебис, хелонура, дашаребас. Это сарис фундаментори сагетхи. Это сарис хиребулеби сагетхи. Там и там вакцию там халапурат ребас, что я надеюсь, визит с Брюсселшитовым Пелинши. Что им гуа интересепс, нам дена демокрария. Перебулеби сахма, Европол бюрократияше, а мы там гаукс асетим запри реакция, а мы визитцы. Сари чуэнем товары сагетхи, чуэн да дарцумандет, ром Европол бюрократия арис саматы сузенай соби, саматы бюри сахамцепос принципи сэрткуль. Актуальный арест уже бывает еще лишь так. Три сакономы для органов, что там сейчас себе мастан, да, мисамартле бругаре мы обетан да, как уже бывает рискан. Схобли оппозиции сначала тулишом, а хласети типис. Икне бывает рискан, схода бы бимотсон, да, биту критика туп. А сухис мотхомна, а сэрт квад. Европоли структура бистуис да. Украину лим харистуис, а арарис и самистуис. Сейчас перисидро, логорцисиният схода менда шейлебам нуртир тобеб сукнидес гаргол саптрес партнер кухнемс шориста. Сейчас бам мисе дахлаб, а сухис мгеблобам Суплебам холод сакутар тавсунда даак исрос, имитом ром укое ара эрти целия, Зурабадеишвили ари дзебнеба цители циркулари да рогорц чанс тавис дрозе прокуратом, рогорц оппозициис нацили миичневс, тавис дрозе вер гаакетам да вер мииго шесабамиси зомеби, вер гаатара шесабамиси зомеби, имисатвис ром трис эс рикши ахва тормеди цилис шемдег аритгес эс сакитхи, тумца амазем капио пасухи аукс Хелисуплебас, ромелиц тулис ром ис канеченеби, ромелиц картулма сасамартлом гамоитана арис, квелазе реалури биркети да квелазе злиери аргументи, рац Картум Харис Хошиукавия. Асед Зуири, регион Сакартулуши, Таратон Зуири, Деба, Лана Хеврит, Моменталура, Сакартулуши, Рогорский Шамодис, Ай, Амазе, Амабара, Пасухи, Ту, Амазе, Пасух, Амазе, Пасух, Судия, Залияном, Тхойга интересов, Дисак и Тхиромолиц, Халсара интересов. Хартулма от неба, Ту Винемес, Анрамес, Ундада Абралос, Зогадат, Исром, Арт Интерполи, Арт Евроджасте, Арт, Арт Тип, Арт Неорис, Ахомте, Куари, Туалис, Синепс, Сакартулус, Саса Мартулус, Кадет Хоти Лебепс, Сарис, Торет, Хартулиус, Небис, Брали. Бисмирим, что бы им сакитхсе, ром Украина арис рамеши дамнашаве, ан не бисмири, что они партнеры сахалтипо, эс арис асеве демагогиуре ганцхадебеби. Ту винме и туда раме им сахуреб, мдоблобас, эс арис сакартулос да картули оцнеби сасамартлос система, ромели арис тавидан боломде политизирабуни. Ты там израгаца ро тамашобс оцнеба да сиямдулеши ро абсолютно парисеблоба эс квалапей ро титкос сухан ро адеишвили рагаца официалур шехотребзе имиқопеба саатворгаре саертошорисо чвенс мегобребтан да партнеребтан эс арис оцнебис хелисуплебис усусуроба. Эс арис оцнебис эс арис дадастуреба имис ром самцухарот саертошорисо партнеребтан оцнебис ситквас паси агар акс. Аренаери ультиматумеби мисагеби аре Сакартвелос юрисдикция, сакартвелос юрисдикция, так велам патеби унда сес сакартвелос юрисдикция. Ту Европа ше арарис ормави стандартеви да дамок и да голеба цхадия. Хвела дамнашави да цзебнили, канонис мират унда икнес гадацемуни хелис плебисат ормели цитхос, мис гадмоцемас. Да арам овуцос бенеписеби Европу дерепнепши, да рагаца миагебинос монацилова, дзалян нишнолан процессепши. Эс арис, ძალიან ცუდი დამოკიდებულების გამომჟღავნება, ეს არ არის კანონის უზენაესობა. Ჩვენ უკრაინელ ხალხს და უკრაინულ სახელმწიფოს მხარს უჭერთ დღემდე და სამწუხაროდ სამხრევი მეგობრობის რეჟიმში ვაგრძელებთ ურთიერთობებს. Არახამიას, რომელიც თავისი უხამსი განცხადებები და არახალია, პასუხს ახლა არ გავცემდი.
Зурабадаишвилис сакитхи мас шемдег ахта актуалури, родесац из гасулкуребши жер еврокавширис структурабши схвадасхва типис мнишнолован магали дониш шехвадребзе шенишнес украинис делегацияши имқопебода да шемдег укве бундестагши садац украина русет омис сакитхтан дакавширебит мсжелобнен. Ме шегахсенебт ром ис картули мартмсежолебис мер хуц сисхли самартли сакмезе арис гасамартлебули да умаглис сажжелад мас 6 цлит тависуплебис ахвета акс мисчели. Мадлоб, что нахуй было, а сообраб, да, пирда, перетерши.